გამარჯობა, მე მარიამი ვარ. 25 წლის წინ დავიბადე და დაახლოებით 10 წელია ვცდილობ გავერკვე, როგორ მუშაობს ეს სამყარო. ჩემი დაკვირვებით სამყარო პარადოქსულია, პეპლის ეფექტი რეალურია და ჭეშმარიტი სიყვარული ნამდვილად არსებობს. ცხოვრების პირველი ეტაპი, რა თქმა უნდა, საკუთარი თავის შეცნობით იწყება. ყველაზე რთული საკუთარი თავის მიღება და შეყვარებაა, რომელსაც რომ არ მოგატყუოთ ბოლო წლებში მივაღწიე. თავიდან უამრავი სფერო მაინტერესებდა, რასაც რაღაც ეტაპზე მინუსადაც კი ვთვლიდი. თუმცა ჩემი პროფესიის არჩევის შემდეგ ყველაფერი დალაგდა. არქიტექტორი ვარ და თუ გგონიათ, რომ ეს მხოლოდ პროფესიაა, ცდებით, ეს ცხოვრებისა და აზროვნების სტილია. ყველაფერს აქვს თავისი საწყისი, იგივე საძირკველი. ჩვენი ცხოვრების ყველა გადადგმული ნაბიჯი კი თითო აგურს გავს, რაზეც ჩვენი თავის ან შენობის სიმტკიცეა დამოკიდებული. მოკლედ, არქიტექტურა მთელი თავისი თეატრალური არსით, საკუთარი თავის სიყვარული, საკუთარ თავზე ზრუნვა, მუდმივი განვითარების გზები, ჰარმონიისკენ, ბალანსისკენ და აღმოჩენებისკენ სწრაფვა. ამ ქაოსურ სამყაროში მშვიდი დილის ხელოვნება და რა თქმა უნდა, გემრიელად ჭამის ბედნიერება. გილოცავთ, თქვენ ჩემ სამყაროში მოხვდით.